დღეს რო დაზუსტით გასაგებია და დღევანდელი საღამოს ლოცვა კვლავ ქრისტეს სახარებით გვახსენებს იმას, რომ მთავარი არის სიყვარული, როგორც მაცივური ეკითხება ქრისტე, გიყვარდე და პასუხობს იცი შენ რომ მიყვარ შენ, ანუ სამჯერ ეკითხება ქრისტე თავის მომციმეებს. ანუ ბევრი განმარტებებია, მაგრამ ერთადერთი იმას, რაც თავში ჯეროდათ მოგივა და რაც ადამიანს გულში მოვა, განცდებით მოგებას და გულში, ეს ის არის, რომ ნათლად ჩანს, რომ უფალი სიყვარულს ითხოვს, რომ პირდაპირ ეკითხება ბავშვო, ბავშვით ეკითხება. გიყვარ მე, მთავარი იქ მოგიყვისა და შეხოს გარეშე. გიყვარ მე. ხანდახან ჩვენც უნდა ვკითხოთ ხოლმე ჩვენს მეგობრებს, ახლობლებს და მოძღვარსაც იმათ უარყოფ ხოლმე. უნდა ვკითხოთ ხოლმე და არ უნდა მოგვერიდოს, რაღაც ამაში არის უშუალობაში ხო რა ბავშვი და სიკეთე არის. გიყვარ მე. გიყვარ მე. აი მოძღვარსაც ეკითხება ხო ყოველდღეში მოძღვარს არ უნდა კითხო, რაც უნდა გიყვარ. ისე ერთმანეთს ხო შეიძლება თუ ერთში გიყვარ და რაღაც ან გამაზებული ხო არ ხარ, ან რაღაც გიყვარ არ მე. გეტყვი, არ მიყვარ და არ გვაკეთებ არ მიყვარ, ესე იგი, ხო მაინც. მიყვარ შენ, ხო მიყვარ. აი ეს პასუხი კაია, გაგიხარდება, არ მიყვარ ხარ ხო გეტყვი, საკუთარ და უპასუხო სიყვარული მძიმეა და ფირნეულია. გიყვარ მე. მიყვარ ხარ სასურველია, რომ ყოველდღიურად იყოს ეს სიყვარული. ამიტომ სულ შემოხსნილია სიყვარულს ეხლა სამხრივად, რა ვიცი მე რა და მაინც კი კარგია და ძალიან მიხარია, მაგრამ მაინც ცოტა პასუხი რო არ არის, ცოტა გულზე მოგვხდება მაინც და როცა შენც გეტყვის რომ მიყვარ ხარ, კარგია, მეორესაც ესევე მე კი მიყვარ ხარ და გულებს გიგზავნი და სიყვარული და ჩემი შენ გენაცვლე და შენ ჭირივა, მაგრამ შენგან ეხლა თუ შესაბამისი კიდევ პასუხი არ არის და ეხლა სულ მე გქო და სულ მე სიყვარული გიხსნა, რა ვიცი. კი ბატონო, მაგრამ მაინც კარგია რომ პასუხი იყოს. ამიტომ გიყვარ შენ? ეკითხება. ეს რა ამას მოვაბე ეხლა უცბე გავაკეთე და მოვაბე ცოტა ესეთი უბრალო ენით ვთქვათ, მაგრამ აი რამხელა ეს არის ხო უბრალოება და უშუალოება. გიყვარ სიყვარულს ითხოვს პირდაპირ. კი არ ჭირდება ღმერთს რამე, რამე განა რამე არა აქვს ღმერთს, ყველაფერი აქვს ხო? მაგრამ მაინც აი როგორც ბავშვური არის უყავში რაღაც, აი მაინც საპასუხო სიყვარულს უხარია რომ გვაქვს. რომ გიყვარ და შენც რომ მე მიყვარ შენ, მიყვარ შენ. იცი ისედაც იცი სიმართლე გიყვარ, მაგრამ მაინც რომ შენ რომ მაინც ამას ადასტურებ, აზრით სიტყვით წაყო. აი ეს როგორი სიკეთეა და რამხელა უბრალოება, როგორი ნათელია, როგორი ბავშვური და როგორი უგუნებელი და უცოდველი გამოვლინება ადამიანში, რამხელა ღმერთში სულ პირდაპირ მორიდებული რო ხარ. ესე ვთქვათ, ანთროპოლოგიური შედარებით მორიდებული, პირდაპირ როგორ უშუალოდ ითხოვს ჩვენგან ამას და როგორი ნათელი კითხვაა, აი სულ ფუნდამენტალური კითხვა შენი ცხოვრების საზიზი. რა თქმა უნდა, პასუხობს დადებითად პავლე პასუხი სამჯერ ეუბნება ამას. მაგრამ შემდეგ დააკვირდით, რომ მეორე რაღაცას ეუბნება კიდე დავალებას ახდენს. შემომიდეკ მე, შემომიდეგ მე, შემომიდეგ, ანუ მე შენ გეუბნები, შემომიდეგი, შენ გეუბნები, შემომიდეგი მე, ანუ მერე ამ სიყვარულის გამოვლინების მეორე ეტაპი თურმე რა არის? შეუდგე ქრისტეს. შეუდგე ქრისტეს და ეს არის მოდის იმის მერე, შენ რო ამბობ რომ მიყვარ შენ ქრისტე, ხო? მერე ამით ადასტურებ, რომ შეუდგები მის გზას. თუ საფრთხეები და აღსავსე, ბრძოლები, ხილვი და განსაკუთრებით უფილავი ბრძოლები ან გზას ქრისტეს ცხოვრებისა, ქრისტესთან ერთად ყოფნისა, ვინც რომ ეკლიან გზას, გაფრინებული ქრისტიანი დღეს ვიმეგულებ, არავინ არ. აი ესეთი მაგრამ ტვირთი მისი ღურამობს შემომიდეგი მე, ვინც აიღებს ჯვარს, ხო? აიღე ჯვარი შენ შემომიდეგი ვარყავ თავი შენ და შემომიდეგი ამ შედგომას რა ახლავს, რომ თავი და უარყავს ადამიანი. ანუ ეგოიზმი მისი და ეს დაბალი ასპექტი, მდაბიო ასპექტი თავისი პიროვნებისა, პიროვნება კი ამას დაკარგოს. მდაბიო ასპექტი თავისი პიროვნებისა უნდა უარყოს და არა უპიროდ განზრადეს უპირო აბსოლუტში. ჩვენ პიროვნული ღმერთი გვწამს, მამისის და სული წმინდის მონოთეიზმი ერთპიროვნული, ერთ არსს სამგვამოვანი წმიდის და მონოთეიზმი და ამიტომ ჩვენ მეორე გამოვლენა შემომიდეგი მე, თუ გიყვარ, მაშინ შემომიდეგი მე და მზადი ხარ მე, განმემზადე და არა შემწუნდიო, პავლე ამბობს, ხო, ფსალმუნებში წერია. განემზადე მაშინ, იმიტომ რომ მოძველებული იქნები სახელისა ჩემისათვის. ბრძოლები გექნება და ასე შემდეგ, რაც სახარებაშია კი იცით ჩვენებად და როგორ თვითონ ქრისტემ რა თქვა და როგორ გაიარა. შენ მასზე მეტი ვერ იქნები, მე მილიონეტი რომ მაინც გაიარო, იმას რომ შესწავლი, ეს სიმბოლურად ვთქვა. ამიტომ. თუ ძალიან ბევრს შენ მიდიხარ უფრო მეტად ერთვევ მას მის ხალხს ეთხოვი, ხო? აქ უკვე ზიანი შენ მოხსნი სიტყვას, მიყვარ მე შენ. და ყოველივე ცოდვა მომიტევე მე უნდა. პირველ რიგში ეს ამპართავება და ეგოიზმი მომიტევე, რომ დავდაბლე იმედი, დავიმდაბლე ჩემი თავი. მოდი, რაც ჩემში შინაგანი წინააღმდეგობებია, შენ რაც გაწმხის, უბრალოდ შენ რაც გიქმნის ჩემი სახით, შენ რაც შენი მზერით, შენი სრულყოფილი მზერით, რაც ჩემში არასრულყოფილებებია, წინააღმდეგობებია, გაორება და საერთოდ უმადურობა, ყველაზე დიდი ცოდვა, ესე ფიქრობ, ეს არის უმადურობა ადამიანისაგან, რაც პირველ რიგში სხვა ადამიანისგან მეგობარი, ახლობელი, ყველაზე უფრო მტკივნეული ღალატი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, იქიდან მოდის უმადური ადამიანი დღეს ხვალ მოღალატია, მაგრამ ეს შედეგია უმადურობის. ყველაზე დიდი მტკივნეული შხამი ცოდვა ესაა უმადურობა. აი ადამიანი რომ უმადური იქნება, მთისა და მოყვასისა, რა თქმა უნდა. უმადურობა, ეს არის ძალიან მტკივნეული და ისეთი ძნელად გადასატანია. ყველას ქონია ალბათ ამის შეხება, უმადური რაღაცა ძალიან ცუდი რაღაცა, იმდენად ძნელად გადასატანია და ძნელად გადასახარშავია. მტკივნეულია, რომ აი ერთადერთი ქრისტე თუ განკურნავს და ქრისტე კურნავს ამას და როცა სახარებაში ნახულობ რა უმადურობები გადაიტანა უფალმა, რა უმადურობა და რა უმედურება და რა ტანჯვა და წამება, რომ შენ ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ქრისტემ რო ეს გადაიტანა, მეც რაღაცა მე მილიარდერი ვთქვათ, მეც მევალება რაღაც გადავითარებ და ძლიერდება ცოდვები. და ბალანსირდება შენი ურთიერთობა უფალთან, გარე სამყაროსთან, ადამიანებთან, საკუთარ თავთანაც. და სადაც იწყება უმადურობა და ამპარტავლების შედეგი უმადურობა საერთოდ. ამპარტავლება რო იწყება, მერე მოდის უმადურობა. სადაც ეს იწყება, იქ მოდის ღალატი მერე. ღალატი და ზურგის შექცევა. მოყვასისადმი, მოძღვრისადმი, საერთოდ უკვე სანდო აღარ არის ესეთი პირობები. სანამ არ მოინანებთ, აქაც შეიძლება უკან ეს ბევრი გზა მივცეთ, ჟანგბადი არ უნდა გადავკეთოთ არავის. მივცეთ საშუალება რომ მოინანებოს. მაგრამ ვიმეორებ, მაინც ძალიან მტკივნეული დღეს გავრცელებული სამწუხაროდ მტკივნეული ფაქტია ეს. მაგრამ შევამოწმოთ კიდევ არ მოგვწინდეს ჩვენ შენდობის თქმა, შენ მინდა ეს უნდა ხშირად ვთქვა დღეში. შენ მინდა ვთქვა, ეს სიტყვა არ უნდა მოგვწინდეს და არ უნდა მოგვბეზრდეს ჩვენ. ჩვენს ბუნებაში დევს, სულ ცოდვებში ვართ, იმიტომ სულ შენ მინდა, უფალო შენ მინდა, ღვთის წინააღმდეგ რას ვაშევარ, უამრავ რაღაცას, ვერ ვაცნობიერებ ბევრჯერ. სიტყვის ძალა, სიტყვით რასაც ვაშავებ და არ ვაკეთებთ ისე, რასაც უნდა ვაკეთებდე და არ ვაფასებთ ამ სიტყვას, სიტყვის ძალას, სიტყვას შინანი ძალა აქვს. ჩვენ რომ ლოცვებს ვკითხულობ, იმ ლოცვის სიტყვას რომ დაამუშავებ, დაღეჭავ როგორც აი რაღაცა საკვებს. ღვთის სიტყვა ღმერთი. იმას ის რო ამბობ შენ, ისეთი ძალა მოყვება იმ სიტყვას, რომ შენ გულით ამბობ, ალბათ გული და გონება გაერთიანებული ერთმანეთთან, განწყობილი გული და გონება, ისეთი პოტენციალი აქვს ამას, რომ შემოდის, იმას მოყვება უდიდესი ძალა, მადლი. შენ ვერ ხედავ, მაგრამ გრძნობ. გრძნობ. ძალიან კარგად გრძნობ იმას თავისი პოტენციალი. ამიტომ გვარი წერია ყველას და წყევლა, ავსიტყვაობა, გათვალვა, შელოცვა და არ ჩავკითხო ნეგატივს, სიტყვას თავისი ნეგატიური ასპექტი აქვს. რა თქმა უნდა, აზრიდან მოდის, აზრი სიტყვას აქვს. მოკლედ, მინდა რომ დაგლოცოთ და ყველა ეს სიკეთე გისურვოთ, რომ როგორც ჩვენი დღევანდელი სახარება წერს ამბობს, გიყვარ მე, მიყვარ შენ. თუ გიყვარ ვარ, შემოვიდე მე და ამ ვიციერების ყოფების წნეხში, ამ ვიციერების გაჭირვებაში, ხახუნის ძალაში, ამ აზრით სიტყვით თუ საქმით, ტანჯულ გვერდით თუ პირდაპირ ხილ თუ უხილავ წინააღმდეგობებში, რომელთა მეშვეობითაც მეცაც ვიტყოდი, ვიზრდებით ჩვენ და ამაზეც მადლობა ღმერთს. ამაზეც მადლობა ღმერთს. იცის, ყველაფერი იცის. იმიტომ უყვარვარ ჩვენ. სანამ ჩვენ შეგვიყვარეთ ის, მანამდე შეგვიყვარა მან, სანამ ჩვენ გამოგვირჩიეთ ის, მანამ გამოგვირჩია მან ის, სანამ ჩვენ გავჩნდებოდით მანამდე. ამიტომ ვმადლობთ ღმერთს და ამ ცნობიერების დახმარებით და ამის გაცნობიერების გაანალიზების შესისხორცებით და გრძნობა-ცოდნით ყველა გაჭირვებას გადავლახავთ, რომელიც წარმოდგენილია ამ სამშობლოს ნივთის ხალხს და გავალთ, ისე ვთქვათ, იმ გაიხსნება გზა და აუცილებლად ჩვენი ქვეყანაც, ჩვენი ოჯახებიც, თითოეული ინდივიდიც თავის სულიერ საძოვარს პოვებს, სადაც ქრისტესთან ერთად და დანახდებთ. კიდევ ქრისტეს კუდუც მოიკლავს. მაგალითად, ხვალ, ესეც ხო მეზიარებით თუნდაც, რომ.. მადლობს. ეს იყო თქვენ ყოველთა.